Alexandra Chikaidze isev sakhmtsipo gadatrialebis mtsdelobas anonsebs. Zalovani ministris informatsiit am qolaprisis ukan eks-prezidenti dgas, radgan Mikhail Saakashvilis khelisuflebashi dabrunebas urs. Randomime tvis tsin shinagan sakmeta ministrma sakartveloshi Maidnis stsenarits daanonsa, magram mas shemdeg saburaobis temaze garda tsinikuri ganzkhadebebis araperi gagugia. Amitom am ganzkhadebasats mtavrobis oponentebi budvas utsodeben. Samagierod akhalgazrda ministris jera premier da gamojebis dasrulebasats elodeba. Ხუთასკაციანი მობილური ჯგუფები პროვოკაციული ქმედებისთვის და აგრესიული საპროტესტო აქციებისთვის. შინაგან საქმეთა მინისტრი ფიქრობს, რომ მან ანტისახელმწიფოებრივი გეგმა გაშიფრა. ჩიკაიძის ინფორმაციით გეგმა უკრაინაში და თურქეთში დაიხვეწა. Სააკაშვილს მიცემული აქვს დავალება, რომ შეიქმნას კარგად ორგანიზებული ხუთასკაციანი მობილური ჯგუფები. მათ უნდა იმოქმედონ პროვოკაციულად, მათ შორის პოლიციის თვალწინ მოახდინონ პოლიციის პროვოცირება და შექმნან ფორს მაჟორული სიტუაციები, მოაწყონ აგრესიული საპროტესტო აქციები. გეგმის მიხედვით, რომელზეც შინაგან საქმეთა მინისტრი საუბრობს, უნდა მომხდარიყო სტრატეგიული ობიექტების გაფიცვა და შექმნილიყო ქაოსური სიტუაცია, რაც ჯამში ქვეყნის ავტორიტეტზე ნეგატიურად აისახებოდა. საბურავები ხო აღმოაჩინა, რაღაცა სარევოლუციო საბურავები, ეხლა ალბათ რაღაცა ახალს მიაგნო, მაგრამ არ არის პრობლემა. ჩიკაიძეს რო ვაკვირდებით, ცოტა ხანი ითამაშებს ამ თემით და მობეზდება და დადებს და მერე სხვა რამეს გამოუძებნიან, ალბათ გასართოს. Sagazeto intervjuši Chikaidze arasamtavrobo organizatsiebzet saubrobs. Ert-erti tavisupali zona. Ministris ganmartebit tavisupali zonis khemzgoneobam Ukrainasa da Turketshi gamartul shekhodraze konkretuli davaleba miigo. Koba Khabazi atskhadebs rom Chikaidze itqueba. Es agar aris upe sakhaliso. Chikaidzes namdula chirdebda ekimtan misvla da seriozuli konsultatsiebi chirdeba ekimtan misvlas, imtorom ra tseri aris sruli bodua, es aris sruli sisulele. შინაგან საქმეთა მინისტრს მეტი კორექტულობისა და სიზუსტისკენ მოუწოდებს მესამე სექტორი. კახაკოჟორიძე ფიქრობს, რომ მინისტრმა უნდა დააკონკრეტოს, თუ რომელი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები იგულისხმა სქემაში ნაციონალური მოძრაობის წევრებთან ერთად. ასეთი მაღალი თანამდებობის პირის მიერ ასეთი მნიშვნელოვანი ინფორმაციის გავრცელება ცხადია, სახელმწიფო გადატრიალება არის თითოეული მოქალაქისთვის ძალიან საინტერესო თემა. თუმცა ასეთი მაღალი თანამდებობის პირი ასეთი ინფორმაციას ავრცელებს, ის უნდა ეყრდნობოდეს კონკრეტულ საფუძველს. ის რაც მინისტრ სახელმწიფო გადატრიანებად მოეჩვენა, ჩვეულებრივი გეგმა, რითაც ოპოზიციამ შესაძლოა იმოქმედოს. ასეთია მინისტრის განცხადებაზე თანაგუნდელ დავით ზურაბიშვილის პოზიცია. ის რომ შექმნა ვიღაცამ ჯგუფები და რომელიც მოაწყოს პოლიტიკურ აქციებს და თქვა თუნდაც მაპროვოცირებელი ზურა გამოვადა, თქვა იტყვის ვიღაც არის რაღაცა ფლეელი, უბედური რაღაცა, თქვა მოიტყუება. ეს არის თავისთავად დანაშაული. მოსალოდნელი დესტაბილიზაციის შესახებ ეს ჩიკაიძის პირველი განცხადება არ არის. შინაგან საქმეთა მინისტრმა რამდენიმე თვის წინ ექს-პრეზიდენტი თბილისში მაიდნის სცენარის გამეორების გეგმის შემუშავებაში ოპოზიცია კი ამ მიზნებისთვის საბურავების მომარაგებაში დაადანაშაულა.